სინამდვილეში არ მეშინია, აქ ამდენი პოლიციელი და მონადირეა, ყველგან დარბიან, აქ გარეული ტახებიც ბინადრობენ. წეღან ჩაირბინეს. ვფიქრობ, ლომი საჭმელად რამე უკეთესი პოვის და არა ჩემნერ მოხუცკაც. მე ორი პატარა ტაქს ამყავს, არ ვიცი რა ვიფიქრო. ეს ალბათ იდეალური საკვები იქნება ლომისთვის. ახლა მანქანით მივდივარ ცოტა მოშორებით, რომ გავისეირნო. არ მეშინია, რადგან ბევრი პოლიციაა. სავარაუდოდ, ჩემმა მეზობელმა დაინახა ლომი, მაგრამ საფრთხეს ვერ უგრძნობ.